კამერა მზად არის. წავიდა. გადაღების პირველი დღე ფინალურ სცენაზე მუშაობით დაიწყეს. Გადაცემა პროფილის სტუდია კი ცოტა ხნით გადასაღებ მოედნა დაქციეს. Ეს არის ჩემი რეალურად კინო დებიუტი. Თუმცა საკუთარ თავს თამაშობ და აქედან გამომდინარე ესეთი რთული მისია და ფუნქცია არ მაქვს. Ანუ მე ვარ პროფილის ავტორი და წამყვანი და ჩემ სტუდიაში ხდება სწორედ აი ამ ძალიან ლამაზი და საინტერესო პრობლემებიც ავსო სიყვარულის ისტორიის განძის გახსნას. მაია. მაია მომხედე. ფილმის სახელწოდებით ოცნების ქალაქი არჩილ სოლოღაშვილისთვისაც კინო დებიუტია. Ის მთავარ როლს ასრულებს. გადაღებების ფინალური სცენით დაწყება კი მსახიობისთვის რთული აღმოჩნდა. დღეს პირველი დღე არის გადაღების, ხვიწებს ფინალური სცენით. Ანუ როცა უკვე უტყდებიან ერთმანეთს სიყვარულში, როცა პირდაპირ ერთერთში შემორბის შეყვარებული. ძალიან რთულია ესე დაიწყო, იმიტომ რომ არც მე აქამდე როგორ მეხო. Ну, ცოტა ნერვიულობთ, მაგრამ მაინც ჩვენი პროფესიის ნერვიულობა არის. მათი საქმე მუსიკაა, თუმცა სრულმეტრაჟიან მხატვრულ ფილმში მგზავრებიც მოხვდნენ. ჯგუფის წევრებისთვის გადაღება კონცერტის ჩატარებაზე რთული გამოდგა. საინტერესოა, მაგრამ ძალიან დამღლელია. ანუ კონცერტების ჩატარება უფრო ადვილია და კონცერტების ჩატარება უკვე ნუ მიჩოულები ვართ და ის სხვა რაღაცა არის ხა საერთოდ. ფილმი, სადაც ბევრი ცნობილი სახე მონაწილეობს, მელოდრამაა კომედიური ელემენტებით. Ორი შეყვარებული ადამიანის, ნანკა კალატოზიშვილის და არჩილ სოლოღაშვილის შერიგება სცენარის ავტორმა გადაცემის პირდაპირ ეთერში გადაწყვიტა. მელოდრამა საკმაოდ თბილი, თბილი ფილმი არის. სიყვარულზე, ჩვენს ქალაქზე და რაღაც ადამიანურ ურთიერთობებს. Ცდილობთ გადავიღოთ გასართობი სასიყვარულო ისტორია, მელოდრამა კომედიური ელემენტებით, ბევრი ცნობილი მსახიობით. დახავრესენ ისევ ზასაობენ. ხო. ოცნების ქალაქ თბილისში მომხდარ ლამაზ და ამავე დროს მელოდრამატულ ისტორიას მაყურებელი კინოთეატრებში 14 აპრილიდან იხილავს. ხო, ძალიან საინტერესო.